მოგესალმებით დღევანდელ ვიდეოს. ვიტყოდ მე და დანიელა. დანიელა და ემილია შემოგვერთდება, ესე იგი, ერთად მივდივართ, რომ მივერთოთ გემრიელად და რა თავარია, სადაც მივდივართ, იქ აღმოაჩინებ არის საბოში მენიო. და მაგიტომაც იყოს ოჯახი. იმედია გოგოები არ დააგვიანებენ, ხო დანი? წავედი, წავედი. შემდეგ შევიძლია სპილო შევჭამო, ამიტომაც ხომ შია. გამარჯობა. ანუ პირველ რიგში აქ რატომ მოვედით? იმიტომ არის საბავშვო მენიუ. ეს. მივერთოთ გემრიელა, ტაქცია გემრიელის საჭმელი. მე შევარჩიე ჩიზბურგერი. მე მინდა პიცა, მაგალითად პეპერონი და салаты цезари чен მინდა ყველის ჩხირები და суши ოღონდ რა თქმა უნდა сушиს გარეში აქვს ხორცი მეც მინდა და დანიელას რა უნდა ყველის ბურთულები და ჩხირები ხო კიდე ეს ო დან ამ ჩავიდეთ და ნახოთ როგორ მზადდება საჭმელი აქედან ჩანს მე და დაის. აი ეს ხომშებია. სო? არა, მარტო ვერა. დაგიხმარებით დიდი სიამოვნებით. აი ეს რიგი არა იყო, თორე ხალეშა. ოჩო, ბურგერი. გამარჯობა. გამარჯობა. ეს არის ჩვენი ჩიზი ბურგერი. ძალიან სოუსით. ვაუ! ოო! ყველა სოუსი ფრისაც უხდება. ბურგერი სულ ყველში ბანაობს ასეთად. ოო, მე მგონი სწორი არჩევანი გავაკეთე. მაგრამ დაგეწევი შენც. სუშის ჩამაში, გაიგე? სანამ დავაგებუნებ ეგრე ვხდები, რომ გემრიელესი. ისეთი გემრიელია ემილი, არ მაქვს პრობლემა мама ბრუტოც ვიქნები და თუნდაც დედა ბრუტოც. დებით როგორ ადგილას მოგიყვანეთ? ვისაც დაინტერესებს ჩვენ ვართ მოვა კიჩენში, ადგილის 3A-ში. გირჩევთ რომ მოხვიდეთ. ეს უკვე დანიელა რაც შეუკვეთა. ბურთები თუ? ეს გინდა ბურთი? ეს ერთი ბურთი? ან ეს გლამაზებია, ოღა. აი და შოკოლადი. ოო, ნახი რა მაგარია, დანი. სანგემლელი ოდა მომწყდა. აი, კომბუჩი არის ნატურალური სასმელი, აბა რისი გიდა, აქ ნოკე რა ჩვენი. ეს ჯერფრე. აი, დავა. ფოტოშურის ძალიან სასარგებლოა. სწორი არჩივანი გააკეთე მე გიგა. გაზიანია და ცოტა განსხვავებული კი. მოგეთონა? ჩემ არტატეგებს გამომარ. ამაშო. I don't care about those.
გემრიელი და რაც თავარია, ფასები არის ძალიან მისაღები. მე ძალიან კმაყოფილი ვარ. თქვენ სახელით ხედავ ძალიან კმაყოფილები ვარ. ოი ოი ოი, ძირება დანიელა. და ნახე. ჰამბურგერს აქვს ფეხები, მაგრამ მაინც ვერ შეძლო მამიკოსთან გაქცევა და მამიკო შეჭამა. I'm sorry for what I said when I was hungry. It's transia.